დღეს მარიკო ნაცარიშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტს ვიხილავთ, რომელიც ბათუმში არსებული ურეხის თავშეფარს ეხება. Და მარიკო ახლა ჩვენი სტუმარია და შემოგვერთება მარიკო საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. ახლა იმის არის ერთი ცხელი ამბები მიმდინარეობს ჩვენს თუნდაც ინტერნეტ სივრცეში, სატელევიზიო სივრცეში საინტერესოა დღევანდელი შენი სიუჟეტი თემა რას ეხება. ასე ვისაუბრეთ მთელი განცემის განმავლობაში ამ კონკრეტულ ეტაპზე რა თქმა უნდა. მოგესალმებით პირველ რიგში. აქვე მინდა დავსწინო რომ მიუხედავად ძიმე სიტუაციისა, რომელიც ქვეყანაშია, მინდა ჩვენ ახალგაზრდა მაყურებლებს მივუწოდოთ დღევანდელი დღე 1 ივნისი ბავშვთა რაც შეეხება ჩემ თემას, ჩვენ მაყურებლებს ალბათ ძალიან კარგად ახსოვს ჰეშტეგის მიერ მომზადებული სიუჟეტი ეგრეთ წოდებულ მაბლიან კაცზე, ანუ ადამიანზე, რომელსაც თითქმის მთელი ქალაქი იცნობს. სწორედ ამ სიუჟეტიდან გავიგეთ, რომ ეს ადამიანი სახლობდა ურეხის მიუსაფართა თავშესაფარში, სწორედ აქედან წამოვიდა დაინტერესება ამ თემისადმი. პირველ რიგში, რაც შემიძლია თქვა, არის ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადი რის გამოც გადაწყვიტეთ იქ მისვლა იყო, გვაინტერესებდა თუ რა პირობები იყო. ეს ინტერესია რა არის? აქვს თუ არა ამ თავშესაფარს პრობლემა და ძირითადი პრობლემა სად გამოიკვეთა? კი ბატონო, თავდაპირველად ჩვენი პირველად მიზანი რეალურად იყო ის, რომ გვეჩვენებია მაყურებლისთვის რა მდგომარეობაში იყვნენ ბენეფიციარები, რომლებიც იყვნენ მიუსაფართა თავშესაფარში, თუმცა იქ მისულებს დაგხვდა ცუდი სიტუაცია ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებითაც. ამის შესახებ უკვე სოციალური სერვისების სააგენტოს დირექტორი ასლან გელაძეს მოგვიყვება სიუჟეტში. რეალურად საინტერესოა რა კუთხით რა ვითარება შენ დასახელე ინფრასტრუქტურის პრობლემები, შენობა ინფრასტრუქტურა უსაფრთხოება ყובה ასე შემდეგ, რა მხრივ რა პრობლემაა ესეც რომ ძირითადად სად არის პრობლემა უფრო? ანუ ინფრასტრუქტურა უფრო პრობლემატურია თუ აი უსაფრთხოება ადამიანის? კი ბატონო, რეალურად ხო ისე რო არ გამოგვივიდეს რომ მარტო პრობლემაზე ვსაუბრობ, თუ არის რაიმე დადებითი, ესეც მითხარი არ აქვს, უფრო კარგი იქნება და სასიამოვნო ამის მოსმენა დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვის. კი ბატონო, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ უსაფრთხოების ნორმები დაცული მეტნაკლებად იყო. ვერ ვიტყვით რომ ყველაფერი ძალიან კარგ ვითარებაში იყო, ვერ ვიტყვით რომ ყველაფერი ძალიან ცუდ ვითარებაში იყო. ამაზე კომენტარს ასლან გელაძე გააკეთებს, თუმცა მანამდე შემიძლია იმის თქვა, რომ ის დაგვპირდა რომ უახლოეს მომავალში გამოასწორებდა ამ სიტუაციას. ეს სიტუაცია რეალურად გამომდინარე იყო იქიდან, რომ ეს შენობა არის ავარიული. ანუ რეალურად ეს შენობა ძალიან დიდი ხანია დგას, თავდაპირველად აქ იყო საბავშვო ბაღი, ამის შემდეგ უკვე აქ იყო ბავშვთა მისაღწევი სკოლას, დიახ, სკოლას და ნუ იმადენ დამეთანხმება, ძალიან დიდი ხანია უკვე ეს შენობა არსებობს, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად შენობა დემონტაჟს საჭიროებს. სწორედ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პრობლემები არის როგორც უსაფრთხოების ნორმებთან, ნორმასთან დაკავშირებით. დიახ, მარიკო, საინტერესო ბენეფიციარებზეც ვისაუბროთ, ვინ არიან თავშესაფრის ბენეფიციარები და რამდენ ადამიანის მიღება შეუძლია ადმინისტრაციას? კი ბატონო, რეალურად თავშესაფარს შეუძლია 50 ბენეფიციარის მიღება, ახლა სახლობს 48 ადამიანი. რეალურად ეს ადამიანები არიან არამხოლოდ ხანში შესულები, აქ არიან შუახნის ადამიანებიც. თავარი რაც მინდა ვახსენო არის ის, რომ ეს ადამიანები იქ მიყავთ პოლიციას, ანუ რეალურად პოლიციის გარეშე ისინი აქ იქ ვერ მივლენ. შენ კონკრეტულად საინტერესო ვისე საუბრე და აი მათი წუხილი თუ მოისმინე, ან რაიმე დადებითი რომელიც ამ ადამიანებს იქ ცხოვრების პერიოდში აქვთ გამვლილი? ჩვენ ყოფს სამი რესპონდენტი, სამივე მამაკაცი, სამწუხაროდ იქ იყვნენ ადამიანები, რომელსაც უბრალოდ ჩაწერა არ უნდოდათ, იქ იყო რა თქმა უნდა გარკვეული მიზეზები, რაც ჩვენ რა თქმა უნდა გვესმის. ყავს სამი რესპონდენტი, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ იმისაც, რომ არ დაიშურეს ასე ვთქვათ სიტყვები ჩვენთვის და ჩვენი ეთერისთვის. ამ სამი ბენეფიციარიდან ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყო ის, რომ რეალურად ამ თავშესაფარში იყო მხოლოდ იმის გამო, რომ უბრალოდ სხვა ადგილი არ ქონდა წასვლა, ანუ რეალურად ქარში, წვიმაში, ავდარში უბრალოდ არ იცოდა სად გაეთია ღამე. მეორესთან პრობლემა არის ის, რომ ის ამბობს, რომ სხვა, ესე იგი, სხვა გარემოებში არის ადგილები, სადაც საკვებ პროდუქტს აძლევენ, ანუ უბრალოდ ყובავენ მხოლოდ მხოლოდ პირუტყვებს და ის ფიქრობს, რომ პირუტყვზე უკეთესად შესაძლებელი იყო, რომ სწორედ ამ თავშესაფარში მოხმარებოდა ეს საკვები მათ. მარიკო, სანამ მესამეზე გადავიდოდეთ, ეს დავტოვოთ საიდუმლოდ, უფრო სხვათ პირველი მეორესიც მოვისმინოთ და შეიძლება დაახლოთ შენ მიერ მომზადებული სიუჟეტი. კი ბატონო, უთხრა კონკრეტულად რას ნახავს მაყურებელი შენ მიერ მომზადებულ სიუჟეტში?
მაყურებელი ამ სიუჟეტის ძირითადი აქცენტები თქვით, მაგრამ აი თუ გამოგვჭა რაიმე, რაც მაგალითად ვერ არ მოხდა ჩვენს აღმოჩენას. მაყურებელი სიუჟეტიდან გაიგებს რა ვითარება ახლა, რა თქმა უნდა ამ დაწესებულებაში, აგრეთვე რა პირობებს შეუწევ ცხოვრება, როგორ იკვებებიან და რეალურად რა სერვისს თავაზობს ულეთის სახში საფარი მათ. მოკლედ ნახოთ ჩვენ მარიკო ნაცარიშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი და დაბრუნდებით. მარიკოს უთხრა დიდი მადლობა რომ იყო ჩვენთან ერთად, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს იყო მარიკო ნაცარიშვილი პროექტ სიტყვის თავისუფლება ხარდაჭერის მონაწილე. ნახოთ ახლა მომსიუჟეტი. ბადრი ბათუმის თავში საფარში ცხოვრობს. ამბობს, რომ მისი გრაფიკი უცვლელია. როგორც წესი, ვალდებულია საცხოვრებელი დილის 10 საათამდე დატოვოს და საღამოს კვებამდე უკან არ დაბრუნდეს. თავში საფრის გარეთ ბადრი ბურბუშელებს დაატარებს და ამით ირჩენს თავს. მუშაობ, როგორც შემიძლია ბურბუშელად დამალ გასაყიდავ ძოს ვაბარე, ძოს იდი და ეგარი და ამეთი არის. აქ დავჯდებით ხოლმე, წვიმარო ვარ, აქ დავჯდებით ხოლმე და ვარ სანამ გადავალ შილებში 7 საათი. საკუთარი საცხოვრებლის დატოვება და ბათუმში გადმოსვლა მას 3 წლის წინ მოუხდა. ამის მიუხედავად ახალი გარემო მისთვის ახალ ოჯახად იქცა. სახლი გავყიდე ხაშურში, რამდენი ხანია და ის ფულის ბანკმა წაიღო და აღარ სახლი დამჭა, აღარაფერი და გამიყვანა, გამოვიდა ჩა, მომიყვანა პოლიციამ თუნდაც და ისე ოჯახის წევრები ვთვარ სუყელო. ზურაბი თავში საფარში 5 თვეა ცხოვრობს. კითხვაზე მოსწონს თუ არა, ყოფნა პასუხის გაცემა უჭირს. ერთადერთი, რაც ჭირდება ადგილია, სადაც სიცივესა და წვიმას თავს შეაფარებს. მომწონს არ მომწონს, გაუსაზრისობა კი არ არის, მაგრამ მომწონს არ მომწონს საქართველოს საწავიდე. შია თუ მაგრამ სიცივეში არ ვარ და ქუჩაში არ ვარ ხანდა. არ იცის აქ რამდენ ხანს დაახობს. რა ელოდება, ან რა მოიმოქმედოს, რადგან მისი ერთადერთი იმედი სახელმწიფო დახმარებაა. რა ვიცი, ველოდები ვითომ რაღაცას, მაგრამ თუ რამე იქნება, ესე თუ არა და ასე იქნება. თუ თავრობა რამეს დაეხმარება, ეს არის თუ არა და იძულებული ვარ ასე ვიყო. ბადრის მსგავსად, შუქრი თავში საფარში 3 წლის წინ დაბინავდა. ოთახში მასთან ერთად კიდევ ორი სხვა მაცხოვრებელია. არის თუ არა კმაყოფილი პირობებით, მისი პასუხი ასეთია. ზანგრეულ ქვეყანაში არაუშავს. იმიტომ რომ ხლათ ისე არა, ყველაფერი როგორ ჩვენ გვინდა, არა. რაც არის, ესეც ალბათ საკმარისია. საკმარისია, მაგრამ ამასთან ერთად საკვებთან მიმართებით ის ერთ სათხოვარს გვიმხელს. სურვილის შემთხვევაში თხოვნა რთულად შესასრულებელი არ უნდა იყოს. ერთი სათხოვარი მაქვს, რომ სასადილოებში კერძები რომ მზადდება, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი რჩება. ის კერძები რო აქ მოიტანონ და ჩვენ რომ მოვიხმაროთ, ამის თხოვნა მინდო და მე მეტი არაფრის. ურეხის მიუსაფართა სახლი 50 ბენეფიციარზეა გათვლილი. თითოეულისთვის დღიურად გამოყოფილი 8 ლარიდან 4 ლარი კვებაზე იხარჯება. რაციონში შედის სხვადასხვა პროდუქტები, მხოლოდ შრალი პროდუქტები. მომავალი წლიდან ალბათ გვაქვს ესეთი მოსაზრება, რომ მენიუ გადავახალისოთ, იმიტომ რომ 2 წელიწადია თითქმის ერთი და იგივე მენიუ ხდება მათი კვება. თავში საფრის მაცხოვრებლებს პირველადი სამედიცინო მომსახურებით სარგებლობას შეუძლიათ. აქ მიღების პირობები კი შემდეგია. თუ მოიყვანს პატრული, შესაბამისად უნდა კონდეს აუცილებლად საბუთი, რომელიმე საბუთი, საბუთის გარეშე არ მიიღება და არ მიიღება ასევე არაფრიზებ მდგომარეობაში ბენეფიციარი. საერთოდ სიმართლე უნდა ითქვას, რომ ოჯახი ყველას მოსწონს, მაგრამ აქ მოსწონს თუ არ მოსწონს, ალბათ ცხოვრებამ შეუქმნა მათის პირობები, რომ აქ მოგზანდნენ, ამიტომ ზოგიერთს მოსწონს და ზოგიერთს შესაბამისად არ მოსწონს. Ну, გასათვალისწინებელია საკითხიც. ურეხის თავში საფრის შენობა ავარიულია და შესაბამისად არც უსაფრთხოების სტანდარტებია დაცული. დირექტორის თქმით, უახლოეს მომავალში ვითარება უკეთესობისკენ შეიცვლება, რაც ბუნებრივია თავში საფარში მცხოვრებლების მდგომარეობაზეც აისახება.